ამის ხალხთან მარინა, დიდი მადლობა მოგზაიმების თვის. ესე ზოგადად რო თქვა, შეიცვალა თუ არა განწყობები მართლაც და არის თუ არა ამ დოკუმენტში ცვლილებები, რომ ის თვალშისაცემია. საღამოშვიდებისა, უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობა მოწვევისათვის, თქვენს კითხვას რაც შეეხება. Ну, трастерли дღე ამაზე არის ლაპარაკი და რამოდენიმე ჯერ მომიწია მაგის ამ მონაცემების გადახედვა. მან რამოდენიმე ცენტრალური საკითხია, რომლის მიმართაც ნამდვილად განწყობები არის შეცვლილი. პირველი ეს გახლავთ დემოკრატიულობის ხარისხის შეფასება საქართველოში, რომელმაც 11% დაიწია. მეორე საკითხი გახლავთ ის, რომ მედიის გავრცელებაზე, ასე ვთქვათ, ვინ რომელ მხარეს არის, ამასთან დაკავშირებით არანაირი ცვლილება არ ყოფილა. მესამე საკითხი გახლავთ ის, რომ კითხვების რაოდენობა, რომელიც საორჭოფოა და ასე შემდეგ, ბევრად უფრო ნაკლებია, ვიდრე სხვა კვლევებში იყო, ანუ პოზიციები გამოიკვეთა. პოზიციები გამოიკვეთება და ჩემთვის რაც ძალიან საინტერესო იყო, ეს გახლავთ ის, რომ არ ვიცის რაოდენობის მთქმელი ადამიანების წილი შემცირდა მთელ ამ გამოკითხვაში. ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ პრინციპში საზოგადოების განწყობას თავი დავანებოთ, ანუ ესეც საზოგადოების განწყობაზე მეტყოლებს ალბათ, ადამიანებმა თავიანთი აზრის გამოთქმა დაიწყეს. ყოველ შემთხვევისათვის ადამიანებმა თავიანთი აზრის გამოთქმა დაიწყეს, უფრო მეტიც ადამიანებმა გადაწყვიტეს, რომ ეს მათი მოვალეობაა, შესაძლოა ეს წინაკვლევებშიაც იყო ნათქვამი, რომ არჩევნებზე აპირებთ თუ არა წასვლას და თებერვლის შემდეგ, უბრალოდ ოქტომბრის შემდეგ მათი რაოდენობა ნელ-ნელა მატულობდა, განსაკუთრებით იმის კვალობაზე, რომ ახალი ოპოზიციური ძალა მხოლოდ არჩევნებს აღიარებს ერთადერთ ლეგიტიმურ გზად. ეხლა ძალიან კვეთრია ზუსტად პრაქტიკულად. და ამ წუთას აჩვენებს, რომ 75%-ია. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ბოლო არჩევნებზე, რომელიც ჩატარდა თელავში, რამდენი პროცენტი მივიდა მე გულისხმობ მაჟორიტარის არჩევნებს, ასე ფაქტობრივად გაორმაგებული ადამიანების რაოდენობა, რომელიც მთელი საქართველოს მასშტაბით ამბობენ, რომ ჩვენ მივდივართ არჩევნებზე. თუმცა არ შეიცვალა, თქვათ, პირველი 10 პუნქტი, რომელიც პრობლემები იყო, თქვათ, ქვეყნის მოსახლეობისთვის, ეს ისევ ისერჩება. სამუშაო ადგილები პირველ ადგილზე, ტერიტორიული მნიშვნელობა მეორეზე, ხელმისაწვდომი ჯანდაცვა და ასე შემდეგ. მაგრამ ძალიან საინტერესოა სამართლიანი არჩევნების საკითხმა წამოიწია წინ, იყო 10%, ახლა 16%-ს ადარდებს ეს საკითხი და ძირითადად ეს მოაკლდა როგორც ახლა ამ დიაგრამიდან როგორც ჩანს, რომელიც წინ მიდის, სამუშაო ადგილების, ანუ იყო 63, ახლა არის 58% და 16%-მა გადაინაცვლა სამართლიან არჩევნებში. რაღაც ესეც შეიძლება ალბათ ჯელობა თუ ეს ზემოთ. არა, ასე ცოტათი გაჭირდება, იმიტომ რომ ჩვენ მაშინ ასე შემთხვევაში უნდა შევადაროთ წინაჯერზე ადამიანების რაოდენობა როგორ ალაგებდა და მათი დემოგრაფიული მონაცემებიც უნდა ქონდეს. და ხა ჩვენ არ ვიცი. ასე მარტივად ეს არ არის. ჩვენ ყოველთვის როდესაც არის ხოლმე ლაპარაკი, რა უნდა ვიცოდეთ კვლევის შესახებ, უნდა ვიცოდეთ კვლევის შესახებ არა მარტო ეს დიაგრამები, რომელიც ახლა ჩვენთვის არის ხელმისაწვდომი, არამედ უნდა ვიცოდეთ მთლიანად მონაცემთა ბაზა და მეთოდიკა ალბათ. მეთოდიკის კვალობაზეც, ნუ კარგი იქნება თუ ანკეტას დავიდებთ წინ და გვეცოდინება ეს ანკეტა როგორია და იმიტომ არის საჭირო, რომ თუ ჩვენ გვინდა რეალურად განსაზღვროთ აი ეს 60% ვარ ის ხარჯზე მოიმატა, ხო? საიდანაც არა და დანარჩენი რიცხვები აქ პრაქტიკულად იდენტური არის, 6% დააკლდა მხოლოდ სამუშაო ადგილებს, დანარჩენი თითო-თითო პროცენტია ცვლილება იქით-აქეთ, ანუ ეხლა მე რაღაც მათემატიკური მიუნდექი ამას და ძალიან გავს, რომ ეს ესეთი ჰორიზონტალურად არის გადაჭრილი გრაფიკი და მხოლოდ იქ არის ესეთი ამოსული. შესაძლებელია მე ვერ ვიდავებ იმას, რომ გინდა თუ არა ეგ ასე არ არის, მაგრამ შესაძლებელია ესეც იყოს. ზოგადად ესე რომ ვთქვა, რამდენად სარწმუნოა ეს კვლევა? ინდიაის კვლევები ყოველთვის იწვევს რაღაც დაპირისპირებას. ყოველთვის არის რატომღაც კვლევა კვლევაა, მაგრამ ორი მხარე ჩდება ხოლმე, ერთი ამბობს, რომ ინდიაი არის მოსყიდული, მეორე ამბობს, რომ რას ამბობ. ეხლა რაღაც დღესაც არის ცდელობა, რომ თავისი ინტერპრეტაცია გაუკეთო. კი, აბსოლუტურად გეთანხმებით, მაგრამ მოდით ესე შევხედოთ სიტუაციას. საზოგადოებრივი აზრის კვლევები ანტარებს ადეკვატურ ხასიათს რეალობასთან მიმართებაში. ეგრეთ წოდებულ და უფრო სწორად ეგრეთ წოდებულ სამწუხაროდ მე ცნების დონეზე ვხარობ კონსოლიდირებული დემოკრატიის ქვეყნებში, სადაც დაცულია ადამიანის უფლებები და სადაც სიტყვის თავისუფლება არის პრიორიტეტი და სიტყვის გამო და ჩემი მოსაზრების გამო მე არ მემუქრება არაფერი. საკმარისია ჩვენ ამ კონსოლიდირებული დემოკრატიებიდან ესე დაღმოვალი ხაზით ჩამოვიდეთ, ვიდრე ავტორიტარულ
და ტერორულ ავტორიტარულ რეჟიმებამდე, აი ეს და კვლევების სანდოობა ნელ-ნელა კლებულობს და კლებულობს არა თუნდაც იმის გამო, რომ როგორი მეთოდოლოგიით ატარებს. ხალხს უბრალოდ ეშინია თავისი პასუხი. ხო, ზუსტად ეგ არის, რომ თავისი პასუხის გაცემის ეშინია, იმიტომ რომ ამის კვალობაზე მას შეიძლება მერე მოეკითხოს. არავინ არის ის რამდენად უნდა ენდოს, არ ენდოს. მე იმას კი არა უფრო ადამიანების გადამოწმება მიდის და ასე შემდეგ, მაგრამ ფაქტი ესეთია, რომ ყოველ შემთხვევაში ადამიანები თავს არიდებენ პირდაპირ პასუხის გაცემას. და ასეთ შემთხვევაში არსებობს სოციალურად სასურველი პასუხები, რომელიც თქვენ უნდა გასცეთ, რომელიც არავითარ შემთხვევაში არ გულისხმობს, რომ ეს თქვენი პირადი მოსაზრება. ნუ რისკოა ამ პასუხში. კი, არ არის არანაირი პრობლემა ამასთან დაკავშირებით. არ ვიცი ამ შემთხვევაში ყველაზე კარგი პასუხი. არ ვიცი ყველაზე კარგი პასუხია და უფრო მეტიც ამის კლასიკურ მაგალითს წარმოადგენდა საბჭოთა კავშირი, სადაც ყველანი ერთად ვიყავით დარაზმულები იმის კვალობაზე, რომ გვეთქვა, რომ დემოკრატიული ცენტრალიზმი საუკეთესო მართველობის სისტემა. აი შემიძლია გიპასუხოთ. ამიტომ იმის კვალობაზე NDI-ის, IRI-ის, ნებისმიერი სხვა ტიპის კვლევას უნდა ვენდოთ თუ არ უნდა ვენდოთ. ბევრად არის ეს კვლევები დამოკიდებული იმაზე, თუ კონკრეტულად რა სიტუაციაში დაგდება. კარგი, დაუბრუნდეთ ამ კონკრეტულ კვლევას. დრო არ გავყვე, ძალიან ბევრი როგორ თქვა, დიაგრამა არის ამ კვლევაში, ხა თითოეულის განხილვა ძალიან რთული იქნებოდა. თქვენ ჩამოთვალეთ რამდენიმე ძირითადი, რომ თქვენ დაგაინტერესებს. მოდი, თქვენი აზრი მითხარით, რას გიჩვენებთ ეს დიაგრამები, რა ინფორმაციას გვაძლევს? ეს ყველაფერი უბრალოდ რიცხვებია, ხა ის 98% თვლის, რომ საქართველოში არის დემოკრატია და 53 თვლის, რომ არ არის, ეს უბრალოდ რიცხვებია. მაგრამ თქვა, ცვლილებებთან შეფარდებაში, ბოლო დროს განვითარებულ მოვლენებთან შეფარდებაში, შეიძლება თუ არა რაღაც უფრო ბრმადასკვნის გაკეთება, უბრალოდ შრალი რიცხვებზე რო არ ვისაუბროთ ამ შემთხვევაში? იცით რა, ამ შემთხვევაში ალბათ პირველი ის, რაც უნდა გავაკეთო შესავალივით, არის ის, რომ ნებისმიერი ის, რასაც მე ვიტყვი, ეს არის ინტერპრეტაცია, რომ ამას ხო ინტერპრეტაცია ჭირდება თავად. კი, მაგრამ ინტერპრეტაცია ერთი უნდა იყოს მაშინ მონაცემებზე დაყრდნობილი, რაც ნიშნავს, რომ რამოდენიმე ეგ დიაგრამა უნდა გაერთიანოთ მათემატიკურად და ამუშავოთ და მერე გამოიტანოთ პასუხი. და მეორეა, როცა მაგ დიაგრამებზე შეიძლება ჰიპოთეზები ააგო. ყოველ შემთხვევაში მე სადაც წარმოვნო ჰიპოთეზები ააგო. ხო, შევეცდები მაქსიმალურად წირი დასკვნა გამოვიტანო იქიდან, რასაც ხედავ. პირველი გახლავთ ესეთი, რომ არ ვიცის რაოდენობა კლებულობს. მეორე გახლავთ ისეთი, რომ მონაწილეობა ხალხის საომალო არჩევნებში იზრდება. მესამე გახლავთ ის, რომ მედიის მიმართ, ასე ვთქვათ, ზუსტი დამოკიდებულება აქვს და წინაკვლევები აჩვენებთ, ანუ იდენტიფიცირებას ახდენენ, ვინ მისი პოზიციას გამოხატავს. და წინაკვლევები აჩვენებდნენ ყოველ შემთხვევაშიათვის ოქტომბრიდან, ვიდრე თებერვალში ჩატარებული, რომ ნდობა კლებულობდა ხელისუფლების ეროვნული მაუწყებლების მიმართ. ისინი კი იღებდნენ ძირითად ინფორმაციას. მესამე, რაც მაკედანჩანს არის ის, რომ ეს ადამიანები აპირებენ თავიანთი, ანუ უფრო რაციონალურები ხდებიან თავისი ჩართულობის თვალსაზრისით რეალურ ცხოვრებაში, იმიტომ რომ 75% მიდის. და კიდევ ძალიან საინტერესო ფაქტი გახლავთ ის, რომ რატომღაც მაჩვენებელი იგივე კლავს სამართლიანი არჩევნების მოთხოვის და თავისუფლების და რა არის თქვენთვის დემოკრატია, რატომღაც იგივე რჩება. აი ეს აჩენს სერიოზულ კითხვას იმ თვალსაზრისით, რომ არავინ არ დაობს იმაზე, რომ სიტყვის თავისუფლება ნამდვილად ერთ-ერთი ცენტრალური ის არის, მაგრამ ეს აჩენს ასეთ კითხვას, რომ რასთან გვაქვს საქმე? გვაქვს საქმე წმინდად მედიის მიერ შექმნილ გავლენასთან თუ რაღაცა რეალურ პროცესთან? თუ შევხედავთ ასეთ სიტუაციას, სანამ მასტკერის პრინციპი არ დაწყებულა, მანამდე უკიდურესად ლიმიტირებულია ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლობა ოპოზიციურად განწყობილ მედიაში და გადაფარვაც ნაკლებია, სამაგიეროდ ძალიან დიდია პოლიტიკური აქტიურობა. მე ვიტყოდ, ეს კარდაკარსიარული, ოღონდ არასიების გადამოწმებისთვის, არამედ უშუალოდ ჩასვლა. და ასევე უნდა ვიფიქროთ, რომ ბეჭდური მედიის გავრცელებამ, რომელსაც ადგილი აქვს, მოიტანა გარკვეული შედეგი. არაფერი რომ ვთქვათ იმაზე, რომ საქართველო ძალიან პატარა ქვეყანაა და თბილისში გამართული საარჩევნო კამპანიის გამოცხადება ქართული ოცნების მხრიდან და ჩატარებული 4 აქცია, ასე ვთქვათ, აჩენს იმ სიტუაციას, რომ ეს არის, რა ქვია,
რეალურად რაღაცა ცვლილებები ანუ დაიწყო. ქართული ოცნება არის პრინციპში იმ ცვლილებების მიზეზი, შეიძლება ესე იყოს. მანდ ქართული არის ოცნების ერთი, გააქტიურება მანდ არის. არის ერთი კითხვა, 50 წაღარმე უკაცრავად ყველა მაყურებელთან და მსმენელთან და ასევე მკითხველთან, რომელსაც მოუწევს ჩემი ნათქვამის ბევრჯერ მოსმენა და გამეორებისთვის ბოდიში შევხდე დღეს, მაგრამ მაესტროში ყოფნისას მე ვთქვი, რომ მანდ არის ერთი ძალიან საინტერესო კითხვა, რომელსაც როგორც კითხვას მე არ ვეთანხმები, იმიტომ რომ ბევრ თურმეობას მოიცავს. მაგრამ თუ კი ამ კითხვა და ეს კითხვა ეხება, აპირებთ თუ არა საპროტესტო აქციებში მონაწილეობის მიღებას. ქუჩაში გასვლას. ქუჩაში გასვლას. რატომ შემიძლია ნახო როგორ არის ფორმულირებული ეს კითხვა? აი გიძინა ივანიშვილის განცხადებით, არჩევნების გაყალბების შემთხვევაში ის მოუწოდებს ხალხს ქუჩის საპროტესტო აქციებისკენ. დაუჭირ თუ არა მხარს ივანიშვილის ამგვარ მოწოდებას. ხო, აი რატომ აქვს პრეტენზია მაგ კითხვას მიმართ? მე გვინდა დავკითხო, თქვენ თვითონ ხოლმე. ვიტყვი, იმიტომ რომ ჯერ ერთი ეს არის თურმეობითი კითხვა, რომ ეს ასე მოხდეს და მეორე რაც თავარია იმპერატიულ ფორმაში, ანუ პირდაპირი ფორმით არის მიწოდებული, რომ ბიძინა ივანიშვილი აუცილებლად მოგვიწოდებს ქუჩაში გამოსვლისაკენ. თუმცა მე თუ მე ხსერება არ მღალატობს, ესეთი განცხადება უბრალოდ არ ყოფილა. მიუხედავად ამისა, თუ კი შევხედავთ ამ პასუხს, 27% ამბობს, რომ ის მიიღებს მონაწილეობას, 53 უარს აცხადებს. და თუ გავეხსენებთ წინა კვლევებს, იქ იყო დასმული ლაპარაკი IRA-ის მიერ და NDA-ის მიერ ჩატარებულ კვლევებზე. თქვენი აზრით, რატომ ვერ მოახერხა ოპოზიციამ გარკვეული ცვლილებების შეტანა? და იქ ჩამოთვლილი იყო სხვადასხვა მიზეზები და იქ ყველაზე დიდი მნიშვნელობა ჰქონდა იმას, რომ ოპოზიცია არ იყო ერთიანი გუნდით წარმოდგენილი და მას არ ყავდა ლიდერი. თუ ახლა, ну, ასე ვთქვათ, გადავალთ კვლავ, ასე ვთქვათ, ინტერპრეტაციაში, კითხვა უბრალოდ ამოწმებს, რა მოლოდინი უნდა კონდეს ლიდერის არსებობის შემთხვევაში, არის თუ არა კრიტიკული მასა, რომელიც დაიცავს გაყალბებულ არჩევნებს? პასუხი ასეთ შემთხვევაში გახლავთ კი ამისი ალბათობა ბევრად უფრო მეტია, ვიდრე ნებისმიერი სხვა წინა არჩევნების დროს. და უფრო მეტიც ეს ცხადად აჩვენებს იმას, რაც ხდებოდა ზუსტად 2003 წელს, როდესაც გაყალბდა არჩევნები და ასეთ გაყალბებული არჩევნების კვალობაზე ნელ-ნელა დაიწყო, ასე ვთქვათ, ხალხმა გარეთ გამოსვლა და საბოლოო ჯამში მოვიდა ხელისუფლებაში ის გუნდი, რომელიც დღემდე უკვე 2003-ში, რამდენი გამოდის, 9 წელიწადია ინარჩუნებს ხელისუფლებას. ეხლა ეს კითხვა მართლაც გარკვეულ ეჭვს ეჭვს, ზუსტი სიტყვა ამ შემთხვევაში ალბათ, უბრალოდ რაღაც კორექტულია თუ არა, მართლაც არის ამ შემთხვევაში რაღაც ეჭები და მაგრამ თვითონ მონაცემები ძალიან რთულია. 53% მართალია აცხადებს, რომ არ გავა, მაგრამ 27 აცხადებს, რომ კი, მაგრამ 19% რომელიც ამბობს არ ვიცი. ესეც ძალიან რთული ნაწილია და 19% ბევრია რეალურად. ეს არის მოსახლეობის ერთი მეხუთედი ამ შემთხვევაში, ხო, 20%-ამდე რომ დავამატოთ. რეპრეზენტატულობა, რაც პრეტენზია კვლევას აქვს, ნამდვილად ესეა. 20% და ამ შემთხვევაში ზუსტად შეიძლება მუშაობდეს ის, რაზეც თქვენ ამბობდით, თქვა, ის რომ ადამიანებს არ უნდათ ესეთ პირდაპირ კითხვაზე და ეს კითხვა ძალიან რთულ საკითხს ეხება, ამაზე თქმა რომ დიახ, მე ვარ ქუჩაში გამსვლელი და ვარ აქციებში მონაწილე, ამაზე კითხვის გაცემა ახლა ესე პირდაპირ ძალიან რთულია, ამიტომ ამ 19%-დან გარკვეული ნაწილი ალბათ ის მთქმელი უფრო ვიდრე არის. შეიძლება ყოველ შემთხვევისათვის ჩვენ ვერ ვიმსჯელებთ ახლა რა ნაწილია მაქედან, რომელიც კი ის უფრო იტყვის ვიდრე არას, მაგრამ ფაქტია ესეთი გახლავთ, რომ თუ კი ასევე წინაკლებს გადავხედავთ, ეს ერთია, როდესაც პოლიტიკური ლიდერის გამო არის მზაობა ქუჩაში გასასვლელად, მაგრამ ასევე NDA-ისა და IRA-ის, განსაკუთრებით IRA-ის კვლევა ერთნიშნულოვნად აჩვენებდა, რომ ქუჩაში გასვლის ძირითადი მიზეზი, რომელზედაც საქართველოს მოსახლეობის დაახლოებით 29% ახლა შემიძლია გადავამოწმო აწერდა ხელს, იყო სოციალური პრობლემები. და თუ იმასაც გავითვალისწინებთ, რომ NDA-ი ზუსტად იმას ამბობს, რომ დასაქმების პრობლემა და ამ შემდეგ, ეს მუდმივ ხაზად მიმართ ეს არის, რა ქვია, წარმოჩენილი. ასეთ შემთხვევაში ქუჩაში გამოსული ხალხის ალბათობა საკმაოდ მატულობს. ეს სოციალური საკითხები ჩანდა, ხო, მთელი კვლევას კიდევ ერთხელ უთხრა ამას ვერ გამიხილავ ძალიან. არა, ნამდვილად ძალიან. მაგრამ იქა ჩანდა, რომ რეგიონების მიხედვითაც მაგალითად თბილისში მთავარ პრობლემად ითვლებოდა ელექტროენერგიის და ნავის გადასახადის მიბმა ამ შემთხვევაში სოციალური საკითხებიდან და ასე შემდეგ. ნუ არის რაღაც რთულები. ძალიან სერიოზული საკითხია იმ თვალსაზრისით, რომ როდესაც საქართველოს მოსახლეობის, ასე ვთქვათ, საარსებო მინიმუმის გათვლის კვალობაზე დღეში $2-იან ანგარიშები, თუ კი შევხედავთ ნაგვის გადასახადს, რომელიც საშუალოდ მერყეობს თვეში, ალბათ მე ჩემი ოჯახიდან გამოვდივარ
დაახლოებით ესე 14 ლარამდე, ეს არ არის მცირე. და ნუ ასეთ შემთხვევაში მაგალითად ახლა სინათლეური ჩართულია, თქვენ ნახვის ფულით მოგდით, თუმცა მე არ ვიცი ახლა ეს შუქი რა ნაგავს ყრის, რომელსაც მე ვერ ვხედავ. ხო, არ ვიცი ზუსტად, მე რამაზ ვერ გეტყვით, ეს ალბათ რაღაც სხვას უნდა ბუღალტერს უნდა მოკითხო თავში. ერთი კითხვა მოკლედ ავტომანინა. მოდი თლიანობაში რომ შევაფასოთ ეს კვლევა, ესეთი კითხვა მაქვს. ჩანს თუ არა კიდე რომ საქართველოს საზოგადოება იზრდება? აქედან ჩანს, რომ საქართველოს საზოგადოება ხდება აქტიური და აქედან ჩანს ის, რომ საქართველოს საზოგადოება ემზადება იმისაც, რომ არჩევნებში მიიღოს მონაწილეობა, თუ კი არჩევნების ჩატარებას გადაწყვიტავს ეს ხელისუფლება. მამასთან დაკავშირებით ეჭვია რა მე? არა, ნუ მე კვლევა ამას არაჩვენებს. არა, კვლევა მაგას ნამდვილად არაჩვენებს. მე ამას უბრალოდ გამოვხატავ იმის კვალობაზე, რომ ყველაფერი ეს შესაძლებელი და მოსალოდნელი, მაშინ როდესაც ასე ვთქვათ, კონსტიტუციის ჭრაკერვისათვის დიდი დრო და სივრცე არ არის ხოლმე საჭირო და ამიტომ რატომაც არა შეიძლება, თუმცა წავიკითხე სადღაც, რომ რომელიღაც სააგენტოს ეწერა, რომ ალბათ სადღაც პირველიდან ხუთამდე ესე არის ჩანიშნული. ალბათ ხუთი დაემთხვა რიცხვი. შეიძლება კი. ხო, რატო არა, იმიტომ რომ პირველ კვირაში, ოქტომბრის პირველ კვირაში კვირადღე 7 იყო და ამომე რომ 7 ქართული ოსების ნომერი იქნება და შესაბამისად არა 7, არამედ 5 უნდა იყოს არჩევნების დღე. ადვილი დასამახსოვრებელი. დიდი მადლობა, მანეჩიტაშვილი იყო ჩვენი სტუმარი.